Şimdi o zaman birazdan ben kendimi tanıyacağım. Böyle Gürcü evleri var, Tiflis evleri var. Gürcistan Dışişleri Bakanlığı საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს არაჩვეულებრივი ინიციატივა იყო და ამის საფუძველზე ჩვენთან მოვიდნენ საზღვისპირა რეგიონებიდან ბავშვები. ეს არის დაახლოებით 18-20 ბავშვი, მართლაც არაჩვეულებრივი თბილები, ტკბილები, მე არ ვიცი თვითონ რამდენად განეწყვეტადებიდათ, მაგრამ პირადად მე ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მათთან შეხვედრით. ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად ჩვენ ქვეყნის, ანუ თურქეთის შესახებ, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი ბავშვი იყო მათ შორის, რომელიც იყო ნამყოფი თურქეთში, სხვებმა არ თქმა უნდა არ იცოდნენ თურქეთის შესახებ ბევრი არაფერი. რაც შემეძლოა მოკლე დროში შევეცადე რა ჩემი ქვეყნის შესახებ ინფორმაცია მეწოდებია, დავათვალიერეთ ჩვენი საელჩო, ჩემ ოთახშიც ვიყავით და როგორც აღნიშნე, მე ვარ ძალიან მოხარული ესეთი ინიციატივების, იმედია რომ გაისად კიდე უფრო მეტი ბავშვი მოვლენ და ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით მათ უმასპინძლოთ.